20 წელი ამ ქვეყანაში ბიზნესს ვაკეთებ და საკმაოდ რთული პერიოდები გამოიარა ქვეყანამ. 2016 წლის ფინანსური კრიზისს გამოიარეთ, 2008 წლის ომის დროს გახსოვთ რა ხდებოდა. ანუ დღეს რაც ხდება, ეგეთი ამ ქვეყნის ისტორიაში არ იყო. ზოგიერთ შემთხვევაში ადგილი იყოს სასწრაფოდ დაპაუზა და პროექტი, ზოგიერთ შემთხვევაში კითხვები მოდის იმდაგვარი, რომ მოკითხებიან ჩვენი კლიენტები, რამდენად ექნება გავლენა მათ ბიზნესებზე. ამოვლენებს, თქვა თუნდაც იმ კანონს, რომელიც მეღებას დღეს ასე ფორსირებულად მოხდა. და ჩვენ გვიწევს უკვე აქტიურად, ასე თქვა, კომუნიკაცია ამ მიმართულებით. ანუ პირდაპირი გავლენა აქვს ამ ყველაფერს, როგორც მიმდინარე პროექტებზე, როგორც პოტენციურ პროექტებზე, ასევე არსებულ ბიზნეს ვითარებაზე. ჩვენ ჰომონდელ პარტნიორებმა და ამერიკეს და თქვენს რომ რთულიაო სიტუაციაო და ანუ ჩვენ გვინდა და ლოჯისტიკური კუთხით განვითარება და თქოს რომ დავივიწყოთ და პირიქით რაც გოგაკეთებული იმას რა უყოთ. სხვილი ინვესტორი წელებია უკვე არ შემოსულა და ის ვინც აპირებდა პირდაპირ გეტყვით რომ დღეს აღარ განიხილავს, ან გაჩერებული აქვს ამ მიმართულებით რანუ გაწყვეტილების მიღება. გვირდებით რომ ის გადაწყვეტილები რაც უნდა მიიღოთ ამა თუ იმ პროექტის დაწყებაზე იქნება თუ ასე შემდეგ რაღაცად გაჩერებულია. ანუ შეჩერებულია ბიზნეს აქტივობა. ჩვენი დაი დაფუძნებლების 60% არიან ფრანგი, ჰოლანდიელი და ბრიტანელი ინვესტორები, ხო? ყოველდღიური ურთიერთობა ამ ხალხთან და მარტივი თემა ლევან მოლოდინის რეჟიმში აქ დღეს იმაზე რომ ვლაპარაკოთ რაღაც ახალი პროექტი დავიწყოთ, სამწუხაროდ დღეს ეს არ განიხილება. ბიზნეს სჭირდება გარკვეულობა, ხო? ყველა მიცის ეს, რომ ეს თამაშის წესები რა ხდება, როგორ ხდება განჭრეტადობა და დღეს სიმართლე გითხრათ, არის ძალიან დიდი გაურკვევლობა, რა იქნება ხვალ, როგორ წავა პროცესები. შემთთვის გაურკვევლობა სიტყვას. და როდესაც მე არ მესმის, რატო ხდება, რისთვის ხდება, ეს სიტყვას ჩემში არასტაბილობას. მე არ მინდა ვთქვა რომ ეხლა გადაწყვეტილი მაქვს აქ ბიზნესი დავხოლოთ და წავიდე საქართველოს და მაგრამ ესე შეიძლება მოხდეს. რატომ? იმიტომ რომ თუ ქვეყანაში არ იქნება სტაბილობა, მაშინ არავით აქ ბიზნესის განვითარებაზე საუბარი ზემეთია. ერთი მხრივ ეს კანონმდებლობა აფერხებდა სამხოლოქო საზოგადოების განვითარებას და არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობას, თუმცა მინდა გითხრათ რომ არანაკლებ, ასე ვთქვათ, დააზიანა უკვე უყურად ბიზნეს და ეკონომიკური გარემო ამ გაურკვევლობამ. ორმა მსხვილმა ბანკის აქციებმა თითქმის 20% დაიწია ერთი დღის განმავლობაში, თანხაში ეს 700-800 მილიონ ფუნტზე საუბრობთ. მე ვთვლი რომ ეს ყველაფერი დასაწყისია პირამიდის, იმიტომ ვიცით რომ ჩვენ ბანკებზე საუბრობთ 80% ბიზნესის ამ ბანკებში მოქცეული. ყევადობა იმდენად მაღალია, რომ თუნდაც მცირედად ამ სექტორის რისკის ქვეშ დაყენება მართლა კოლაფს შეიძლება გამოიწვიოს და სამწუხაროდ როგორც მომხედავ, ამას ეს ფაქტორი გააზრებული დღევანდელ ხელისუფლების ეკონომიკურ გუნდს რეალურად არა. სავალუტების შეძინა დაიწყო და კურსის დავარდა და შესაბამისად ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენი ხარჯები ვალუტაში უფრო მეტია ვიდრე ჩვენ შემოგვდის ეს და ეს გამოიწვევს ასაკურველია ლარის კურსის დავარდას. რა შესაბამისად ამას მოყვება მთელი კასკადი, ეს ინფლაცია, პროდუქციის ფასების გაზრდა და ეს პირდაპირ მოქმედებს სამომხმარებლო ბაზარზე. მე მაინც ეროვნულ ბანკს თხოვ თუ სხვა გადაცემას, რომ მაინც უფრო მეტი ღია პოლიტიკა იმასკნას და რომ გასაგები იყოს რომელ კურსამდე იქნება დევალვაცია თუ და როდა მოხდება ეროვნული ბანკის შარევა. ეს აუცილებელია. ჩემი აზრით დაზიანებულის გამოსწორებას უფრო მეტი დრო უნდა ვიდრე დაზიანებას ხოლმე. ჩვენი გამოსწორებით სამწუხაროდ ძალიან დაზიანდა ამ ბოლო მოვლენების გამო ქვეყნის საინვესტიციო იმიჯი. ამის გამოსწორებას და ამის კურნალობას რა თქმა უნდა დაჭირდება უფრო მეტი დრო ვიდრე დაჭირდა ამის გაფუჭებას. ასეც ვაკეთებ ანალიზებს ვგავ, ჩვენ მივდივართ სულ ხარეს ქვეყნის განვითარებაში. რითი დამთავრდება? მე მაინც წამს რომ ახალგაზრდები გაიმარჯვებენ და ჩვენ ერთად ვიბრძოლებთ ქვეყნის განვითარებისთვის. ძირითადად 30 წელი რაც მე მოვაწევ ქვეყანაში კვალდებულება ოჯახის და ქვეყნის მიმართ მაქვს, ამიტომ ამის მე ყველაფერს გავაკეთებ
მეკითხებიან ხოლმე განცხადებს ვაკეთებ არ გიშინიაო და კი მეთქვი მიშინია მეთქი და ის თავისუფლების დაკარგვის და თავისუფლებას თუ კარგავ შენი 30 ისტორიაც იშლება ვერანაირი ქონება ვერ დაუდგება იმ პირობებს რომელიც ისე თქვა თავისუფლებას ჩაანაცვლებს.